Cum de cam diak? Ai se amperi tapit? A cam de? E cred că acțele mă calis pe tapit. Scolis gaxnis, sulis ceam drumeli ronscat, aris marubabo. Ro, zalian undoda, es zueli meshuri, tradițiulat, rați coxova și rați șeche bodaxovas, zalian undoda, es alebina ahal gazrdebis, tuis. Moezi dar o gurgat ahal gazrdebis. Salam scolas gauxindinel, manam de asauli da ჯერ კლუბში ქონდა რაღაც კუთხე გამოყოფილი და იქასწავლი და შემდეგ თავის სახლში დაც ბევრს ვისაც აქვს სურვილი მოდიან სწავლობენ ახალგაზრდები სწავლა არის უფასო სრულიად და რაც შეგვიძლია ყველანაირად ვეხმარებით ყველაფერს გადავცემთ ახალგაზრდობას რო ისწავლიან რაღაცას აი მაგალითად მოქსოვის რაღაც ხალიჩა და ერთი ის უკვე ავებენ და სხვა ნაკადი მოდის. ის უკვე თვლიან იმას, რომ ვისწავლეთ ჩვენ ყველაფერი ვიცით და აღარ აქვთ სურვილი, რომ აქ იარონ. ძველი ნაქსოვი ხალიჩებიდან გადმოგვაქვს ეს ორნამენტები, ფიჩებიდან გვაქვს ხოლმე მოსახლეობიდან ბევრჯერ მოგვიტანია ორნამენტის გულობისთვის, რომ ამოვიღოთ ის ფიგურა, რაც ძველად იქსოვებოდა. Marubabosdan 2012 წლიდან რაც დავიწყე მუშაობა, Marubabosdan ვისწავლე და ვიცი Marubabosdan. Marubabos მე საერთოდ არაფერი არ ვიცოდი ქსოვის, მაგრამ Marubabo მასწავლა და ქსოვ ჩვეულებრივად ახლა ყველაფერს ვაკეთებ.